Şeretoşev qopi adamianebistvis saqont moulodneli iqo ik ganvitarebuli mokmedeba. 4 sheiaragebuli terroristi sheijra Batumi Sheretoshi da isini emukrebodnen ik qop adamianebs. Politsiam strafat moaktina reagireba da aqqeta Matias kmedeba. Soret amgvari formit mokta akhali tamashis politsiis prezentatsia. Es aris akhali kompyuteruli kartuli tamashi, romelis gatvilia rogorc bavshebze, aseve mozardebze. ეს არის ჩვენი თამაშის მეორე სერია გაცილებით მაღალი ხარისხის საგულისხმოა რომ ეს თამაშის მთავარი სცენარი მიმდინარეობს ქალაქ ბათუმში ძალიან გავს რეალურ სიტუაციას ეს არ არის კლასიკური შუთერი ეს არის შუთერისა და ინტელექტუალური თამაშის ნაზავი ეს არ იქნება მარტივი თამაში მოთამაშეებს მოუწევ თავის ინტელექტის გამოვლენა და პოლიციელისთვის დამახასიათებელი სხვა ნიჭის გამოვლენა მე მიხარია რომ ჩვენ შევძლებთ ასეთი მაღალი ხარისხით თამაშის დამზადება ყველა პროფესიონალი თუ არაპროფესიონალი შეამჩნევს რომ ამ შემთხვევაში ხარისხი თამაშის ხარისხი გაცილებით მაღალი ჩვენ ვაგრძელებთ ამ თამაშს და ეს თამაში იქნება მუდმივმოქმედი მე მიხარია რომ ჩვენ მსოფლიო დონის შესაბამისი ხარისხის თამაშის გაკეთება შევძლებთ